2019 წელი, რომელიც ბიზინა ივანიშვილის დაპირების მიხედვით საგრძნობლად უკეთესი უნდა ყოფილიყო, სრულდება. განულმა პერიოდმა თავი ხმაურიანი მოვლენებით აგვამახსოვრა. ყოფილდა მოქმედ მაღალჩინოსანთა დაკავებები, მართველი კოალიციის რღვევა, დაპირისპირება პრეზიდენტსა და მართველ გუნდს შორის, საკამათო კანონები და ვეტოები, წარმატებები თუ წარუმატებლობები საგარეო ფრონტზე, ორჯერ გაუფასურებული ლარი და ბიუჯეტი, რომელიც ვერ შესრულდა. 2014 წელი პოლიტიკოსების, მედიისა და საზოგადოებისთვის მოსაწყენი ნამდვილად არ ყოფილა. მოვლენა, რომელიც დადებით მნიშვნელობაზე თითქმის ყველათან ხდება, ასოცირების შეთანხმების გაფორმებაა. წინა ხელისუფლების მიერ დაწყებული სამუშაო მოქმედმა დაასრულა. სწორედ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა იყო ერთ-ერთი საკითხი, რომელმაც ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში სიახლე შემოიტანა. ჩვენ ერთი მხრივ პრემიერისა და მართველი კოალიციის და მეორე მხრივ პრეზიდენტ შორის დაპირისპირების მომსწრენი გავხდით. პრეზიდენტი, რომელმაც ბიძინა ივანიშვილის თქმით ხასიათი გამოავლინა, ყოფილი პრემიერის მხრიდან არაერთხელ გახდა კრიტიკის ობიექტი. ივანიშვილის კრიტიკამ პრეზიდენტისადმი მწვანე შუქი აუნთო უმრავლესობის წარმომადგენლებსაც, რომლებიც მსგავსი პათოსით ერთხმად აკრიტიკებდნენ მარგველაშვილს სხვადასხვა დროს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც პრეზიდენტი ვეტოს უფლებას იყენებდა. ისედაც შესუსტებულ პრეზიდენტის ინსტიტუტს უმრავლესობის წევრებმა ამ უფლების შეზღუდვაც მოუნდომეს. პრინციპულად განსხვავებული თვისებები აღმოაჩნდა, ხასიათი გამოავლინა მარგველაშვილმა არჩევნების შემდგომ. პრეზიდენტმა ვეტო დაადო, იმიტომ რომ ვეტოს დადება უნდა. ვეტო თოხი არ არის. ასოცირებაზე ხელმოწერის უფლებამოსილება პრეზიდენტმა პრემიერს გადასცა. ირაკლი ღარიბაშვილის ხელმოწერა კი პოლიტიკური ხუმრობების წყარო გახდა. თავის მხრივ მთავრობას ენთუზიაზმი არ გამოულენია ევროპარლამენტში დოკუმენტის რატიფიცირებაზე დასწრებისადმი. რატიფიცირებას პრეზიდენტი დაესწრო, ის იმავე ლოჟაში იჯდა, სადაც ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომელსაც საქართველოში ერთდროულად რამდენიმე საქმეზე აქვს ბრალი წარდგენილი. ასოცირების პარალელურად, როგორც მოსალოდნელი იყო, რუსეთის მზარდი აგრესია კიდევ ერთხელ ვიწუნიეთ. საქართველოს ტერიტორიების ანექსიისთვის ფორმალური ხასიათის მიცემას რუსეთი აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რეგიონებთან ეგრეთ წოდებული სამოკავშირეო ხელშეკრულებების გაფორმებით ცდილობს. რუსეთმა საოკუპაციო ხაზიც გადმოსცია და მავთუხლართებიც გაავლო. მოვლენების მსგავსი განვითარებით გაკურებული მხოლოდ საქართველოს ხელისუფლება დარჩა, რომელსაც სჯეროდა, რომ რუსეთთან ურთიერთობის, დათბობის და იმავდროულად ევროინტეგრაციის უნიკალურ გზას მიაგნო. წლის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლება საგარეო ასპარეზზე ეკლექტური გზავნილებისთვის და დასავლეთში ოკუპაცია ანექსიის საკითხის გააქტუალურების ნაცვლად უმოქმედობაში ადანაშაულებდნენ. მთავარი ოპოზიციური პარტიის ორგანიზებით პარლამენტის ძველ შენობასთან ხელისუფლების პოლიტიკის გასაპროტესტებლად აქციაც გაიმართა. სწორედ ქვეყნის საგარეო კურსთან დაკავშირებით გაჩენილი კითხვები გაჩნდა ოფიციალურად კოალიცია ქართული ოცნებიდან და უმრავლესობიდან ალასანიას თავისუფალი დემოკრატების გასვლის მიზეზი. გადადგნენ ამ გუნდის წარმომადგენელი მინისტრებიც. ეს არის შეტევა საქართველოს ევროატლანტიკურ არჩევანზე. ახლოვდება დიქტატურა, დემოკრატია საფრთხეშია და ამიტომ მე გადავდექი. ამ ყველაფერს წინ თავდაცვის სამინისტროს მაღალჩინოსნების დაკავება უძღოდა. ბევრმა ეს ყველაფერი პოპულარულ მინისტრ ირაკლი ალასანიაზე თავდასხმად აღიქვა. თანაც ამ დროს მინისტრი ქვეყანაში არ იმყოფებოდა. ქვეყანაში დაბრუნებული კი თანამდებობიდან გადააყენეს. საგარეო უწყებიდან თანამდებობა დატოვა თამარ ბერუჩაშვილმა, თუმცა გადადგომიდან მალევე უკან მიბრუნდა და საგარეო საქმეთა მინისტრად მოგვევლინა. დღეს მე არ შემიძლია სხვა გააწყვეტილება მივიღო, რამე თუ ვხედავ, რომ საქართველოს ქართველი ხალხის ევროპული არჩევანი საფრთხეში. ეს იყო უფრო ემოციური, სოლიდარული გაუგებრობა. ამრიგად ალასანია ჯანელიძემ, ფანჯიკიძე ბერუჩაშვილმა, პეტრიაშვილი კი ბაქრაძემ შეცვალეს. ალასანიას მართველი გუნდიდან წასვლამ საპარლამენტო უმრავლესობაც დაასუსტა, თუმცა უმრავლესობის შესავსებად მოხალისეები მალევე გამოჩნდნენ ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი დეპუტატების სახით. ხუმრობდნენ კიდეც, რომ ახლა უმრავლესობა ყოფილ ნაციონალებზე დგას. ალასანიას გუნდიდან ადგილზე მხოლოდ ორი ადამიანი, მთავრობაში თია წულუკიანი და პარლამენტში გედი ფოფხაძე დარჩნენ. მე და ჩემი გუნდი ჩებით იუსტიციის სამინისტროს სათავეში. მე მივე გადაწყვეტილება, რომ დავრჩიო უმრავლესობაში. თავდაცვის უწყების გარშემო ხმაური ალასანიას წასვლით არ დასრულებულა. ახალი მინისტრის ხელმძღვანელობის ქვეშ მუშაობა უწყებამ სკანდალით დაიწყო. განცხადება უკრაინაში დაღუპულ ქართველ მეომარზე საყოველთაო ბრაზისა და კრიტიკის საგნად იქცა. კრიტიკოსთა შორის იყო თავად პრემიერი ღარიბაშვილი. სწორედ მისი შენიშვნის შემდეგ წაშალეს ტექსტი სამინისტროს ოფიციალური გვერდებიდან, მინისტრის მოადგილემ კი ბოდიში მოიხადა ტექნიკური ხარვეზისთვის. პრემიერმა ჩვენება მალევე შეცვალა, როგორც ტრადიციულ პრესკონფერენციაზე გაირკვა, ის ტექსტის შინაარსს იზიარებს, რომ ჯარისკაცის დაღუპვა პასუხისმგებელი წინა ხელისუფლებაა და რომ უკრაინაში საომრად წასვლისკენ მოწოდება ღალატია. ბატონ ინდიასთან მე მქონდა საუბარი, მას არც ეუღერხულება, არც არაფერი. სამინისტროს არ უნდა გაეკეთებინა განცხადება, მაგრამ მინისტრი ან პოლიტიკოსს თუ გააკეთებდა ამ განცხადებას, იქ არაფერი უჩვეულო არ ეწეოდა.
Xmaurianis sakadro tsvlebebi ministra kabinetit ar shemopargulula. Tslis bolos ertmanetis miqolebit gadadgnen Kharibashvilis natesaobi da mastan daakhloebuli pirebi. Khelisvlebashi es tsurebi shida uzqebriu gadaadgilebat monatles. Bevrmeki chatvela rom premieris gavlena sustdeba. Alaparakdnen mis savaraudo chanatsvlebazets. Tadotsvis tanamshovlebis garda quradgeba prokuraturas arts khvamkhri moklebia. 2014 tseli qopili magalchinotsnebis dakavebebita da bralis tsardgenebit gamoirchaoda. Qopili prezidenti dakitkhvaze pirvelat motsmis sakhit martshi daibares ertro At sakmeze. Valze Xmaurian dakavebis gmiri Tbilisis qopili meri iqo. Gigi Ugulova 3 iulisis ghames Tbilisis saertashoritso aeroportshi aiqvanes. Აუცილებელი იყო ის რომ მე მიღავი ჩამომეხსნა ამ სისტემისთვის და აი ჩამოხსენი კიდეც. სასამართლომ წინადგით მიღებული გადაწყვეტილება შეცვალა და მას აღკვეთხონის ძიებად პატიმრობა შეუფარდა. ამ დროისთვის უგულავას მერის სტატუსი უკვე შეჩერებული ჰქონდა. ეს პროცესზე მის დაუსწრებლად მოხდა. გიგი უგულავა ამ დროს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბს ხელმძღვანელობდა. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ქართულმა ოცნებამ საერთო ჯამში პირველი ადგილი დაიკავა, თუმცა აშკარად გამოჩნდა, რომ მართველი პარტიის მხარდამჭერამ იკლო. საჭირო გახდა მეორე ტურის გამართვა სხვადასხვა ადგილას, მათ შორის თბილისის მერის გამოსავლენად. დედაქალაქის მერი საბოლოოდ დავით ნარმა მანია გახდა. Dadga განაჩენები ცვანომერაბიშვილისა და ბაჩუა ხალაიას მიმართ. სამართლებრივი დევნის პარალელურად, რომელიც დასავლეთში პოლიტიკურად მოტივირებულ დევნად არაერთხელ შეაფასეს წლების განმავლობაში, საქართველოს ყოფილი მაღალჩინოსნები მაღალ თანამდებობებს იკავებენ უკრაინის ახალ მთავრობაში. ალექსანდრე კუიტაშვილი ახლა უკრაინის ჯანდაცვის მინისტრია, ეკას გულაძე კი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის თანამდებობას იკავებს. გავრცელებულ ხმებს თუმენდობით, მომავალში საქართველოს ყოფილი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებიც შეიძლება ვიხილოთ უკრაინაში თანამდებობებზე. 2014 წელს საქართველოში ყველაზე დიდი გამოხმაურება სამი ადამიანის გარდაცვალებას მოჰყვა. ივლისში მძიმე ავადმყოფობის შემდეგ ქვეყნის მეორე პრეზიდენტი ედუარდ შევარდნაძე გარდაიცვალა. კითხვები მოჰყვა ივლისში ეროსი კიწმარიშვილის გარდაცვალებას. რუსთავიორის დამფუძნებელი საკუთარ ავტოფარეხში იპოვეს. ოფიციალური ვერსიით მან თავი მოიკლა, თუმცა მის სიკვდილთან დაკავშირებით ბევრი შეუსაბამობა და კითხვის ნიშანი რჩება. წლის ბოლოს კი ლონდონში ცნობილი რეფორმატორი კახა ბენდუქიძე გარდაიცვალა, რომელმაც საქართველოს პროკურატურაში მრავალ საათიანი დაკითხვის შემდეგ მალევე დატოვა. ის რაც წლების განმავლობაში მოსახლეობას აწუხებდა, ეკონომიკურ თემებთან ერთად კრიმინალის მატებაა. თუმცა სამინისტრო კატეგორიულად უარყოფს კრიმინალის მატებას. პირიქით, საუბრობენ მის საგრძნობ შემცირებაზე. მართველი გუნდი ამ თემით მანიპულირებას მედიასა და ოპონენტებს აბრალებს. აუხსნელი დარჩა ის, თუ კი კრიმინალი ასე შემცირდა, პოლიცია რეიდებისა და შემოწმებების მეთოდს რატომ მიმართავდა. საინტერესოა, სად იყო და რას აკეთებდა მთელი ეს პერიოდი ბიძინა ივანიშვილი. ყოფილი პრემიერი, რომელიც დღემდე მოსახლეობის უმრავლესობაში ხელისუფლების დირიჟორად აღიქმება. მართველ გუნდში ამას ხშირად უარყოფენ, თუმცა იმას არ მალავენ, რომ რჩევისთვის მიმართავენ. მან თავი არც თუ ხშირი, მაგრამ ეფექტური გამოჩენები დაგვამახსოვრა. მათ შორის იყო კულუარული შეხვედრებიც, რომელზეც მოგვიანებით ხდებოდა ცნობილი. როგორც წესი, ეს გამოჩენები პოლიტიკურ კრიზისებს ემთხვეოდა. იქნებოდა ეს ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება, დაპირისპირება პრეზიდენტთან, კოალიციის შეხვება, ლარის გაუფასურება თუ სხვა. ყველა ხარობს აბულა, კარგად მუშაობს, თქვენ და სამწუხაროდ კარგად მუშაობს, მთავრობა. ჩვენ სასაუბროდ არ მოვსულვარ ბიძინა ივანიშვილთან. თავისუფალმა დემოკრატიამ პოლიტიკური სიმწიფე დაუწუნეს პრემიერს. მეც უწუნებ. მეც უწუნებ. ანუ ეს იყო მცდარი განცხადება, რომელიც ასეთი ტონით შენს ყოფილ მეგობრებს არ უნდა ელაპარაკო. დანარჩენ დროს კი ბიძინა ივანიშვილი, როგორც ჩანს, ფრიდრიხ ნიცშეს კრიტიკის კითხვასა და საკუთარ წიგნზე მუშაობას უცხმობდა. ნიცშეს უპროსტოდ კრიტიკას კითხულობ. ნიცშეს ძალიანაც მისი მოღვაწეობის მას ადამიანზე აქვს ძალიან ბევრი დაწერილი. ადამიანზე აქვს ძალიან ბევრი დაწერილი, რასაც მე არ ვეთანხმები და მე დაწერას ვაპირებ და რო არაფერი ან არ აბიღოზეთ მე და თან არ გადამცდეს. წინმომავალი ივანიშვილის დაპირებების შესაბამისად ის წელი მოდის, რომელსაც მოსახლეობის უდიდესი ნაწილი საკუთარ თავსა და ჯიბეზე იგრძნობს. დაპირებებს, რომ თავი დავანებოთ, ერთი რამ უდავოა: რაც უფრო მოახლოვდება საპარლამენტო არჩევნები, მით უფრო მოიმატებს პოლიტიკური ტემპერატურა. ზოგი საერთოდაც არც ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს გამორიცხავს.